ერთად აგრძელებს. Როგორ და რა პირობებში აპირებს გაერთიანებული ოპოზიცია საკუთარი ხმების დაცვას? მთავარი შეკითხვის პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის მერობის კანდიდატი გიგა შუშანია პასუხობს. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით. ბატონო გიგა, 2020 წლის არჩევნებზე მინდა დაგეკითხოთ. ზოგადად თქვენი და ოპოზიციური გაერთიანების აზრი ცნობილია, მაგრამ მოკლედ და კიდევ ერთხელ შეაფასეთ არსებული ვითარება. ეს არ იყო არჩევნები. ეს არჩევნები საერთოდ ვერ გამოხატავს ამორჩეველთა ნებას. ეს იყო ჩვეულებრივი 2003 წელს შევარდნაძის სტილში გადაწერილი ოქმების არჩევნები. მიუხედავად ამ კარუსელებისა, ზეწოლისა, იმისა, რომ თქვენ იცით, რომ მერობის კანდიდატი გაალახეს საერთაშორისო საერთოდ მიუხედავად იმისა, რომ ეს ფულის დარიგება იყო ჩვეულებრივი, ჩვენი აქტივისტები, ჩვენი წარმომადგენლები ძალიან მაგრად იდგნენ უბნებზე და ქართული ოცნება 5 საათზე აგებდა ამ არჩევნებს. ისინი კარგად მიხვდნენ აგებდნენ არჩევნებს და ადგენდა დაიწყეს პირდაპირ ფურცლების და ოქნების გადაწერა. ოქნებში შეიტანეს ციფრები, რომლებიც მათთვის იყო მისაღები, მაგრამ როგორც ყოველთვის ახლა ეს უვიცები 100 ფარგლებში მიმატება გამოკლებაც არ იცოდნენ და ვერ დააბალანსეს სამს შემდგომ. ესენი ჩვენ გვაქვს ახლა ოფისში დაწერილია უამრავი საჩივარი, ასობით საჩივარია უბნებზე იმ დღეს დაწერილი. ოლქში კიდე ყოველდღიურად შედის ახალი საჩივარი, იგივე სხვადასხვა ოქრებთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს უბნებში ოქნების უდიდესი ნაწილი, რომელიც საერთოდ არ ემთხვევა მაგალითად ოქნების 8%-ში ბალანსი არ დგება. 8% ფაქტიურად არჩევნების ბედს წყვიტავს. კი, მაგის გარდა ზუსტად სანამ აქამდე მივალ ზუსტად მივიდიოდი მაგეთკენ, მე მინდა უბრალოდ ფაქტები მოგიყვოთ, რა ჩვენ ოფისში გვაქვს. ჩვენი პირადად ჩვენი ოქნების დიდი ნაწილი საერთოდ არ ემთხვევა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას გვერდზე ატვირთულობს, რატომ? იმიტომ რომ გუშინ დაიბარეს ქართული ოცნების ოფისში, პირადად ამას ხელმძღვანელობდა გია ცაცაშვილი, რომელიც არის ცენტრალურ საარჩევნო კომისიის კურატორი იმერეთში და პირადად ის მონაწილეობდა და ორგანიზებდა ამ გაყალბებას და ჩვენი მოთხოვნა აუცილებლად უნდა გაუქმდეს ამ არჩევნების შედეგები. ეს არჩევნები არ იყო, ეს ვერ იქნებოდა ვერანაირი კრიტერიუმით არჩევნები და შესაბამისად დაინიშნოს ახალი არჩევნები და რაც თავარია, თამარ ჟვანიას დარჩა კი არა, მარტო სწორედ ცაცაშვილისნაირი და ესეთი ადამიანები, რომლებიც აორგანიზებდნენ ამ გაყალბებას და ორგანიზებას, უცადნენ ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უმკაცრესად უნდა დაისაჯონ და ეს არის ძალიან პრინციპული. მე თქვენ ეთერში აჩვენებავდა თქვი, რომ ჩვენი თავარი მოთხოვნა და ჩვენ პირდებოდით საჯარო მოხელეებს, რომ არავინ არ აპირებდა ხელის შეხებას და რა თქმა უნდა ეს იყო ჩვენი მოთხოვნა, მაგრამ ასევე თქვი, რომ ყველა ადამიანი აგებდა პასუხს, ვინც არჩევნების გაყალბებაში იყო ჩართული და ნამდვილად, როდესაც ეს ძალიან მალე მოხდება, იმაზე მალე ვიდრე ვინმე წარმოუდგენია, ეს ადამიანები უნდა დაისაჯონ უმკაცრესად. მე მინდა გითხრათ ასევე 3000-ზე მეტი ხმარი გაბაქილებული. ჩვენი უბრალოდ გადაგდელი აყენებდნენ საჩივრებს წერდნენ, დაწერილია საჩივრები, მაგრამ არა კენჭის ყაზე არის ესე უბრალესობა რა ხანყავდა ქართულ ოცნებას, პირდაპირ ყრიდნენ ამ ბიულეტენებს და ნაწილს უდევდნენ იგივე კანდიდატებს და პირველად 2003 წლის შემდეგ სამართლიანმა არჩევნებმა პარალელური დათვლის შედეგები არ დაემთხვა ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგებს. 8% ზუსტად წყვეტავდა ბეს, ეხლა მოაყოლეთ 8% ქართული ოცნების კანდიდატებს და ქართულ ოცნებას დაუმატეთ შესაბამისად ოპოზიციას და ნახეთ რა შედეგი იქნებოდა, უფრო მეტიც კიდევ ერთხელ ვამბობ. ეს 8% იყო გადამწყვეტი დღეს ძალიან ბევრ ოლქში ამ 8%-მა გადაწყვიტა ის რომ ვიღაცებს დაუწერეს და პირველ ტურში გამარჯვება მიიღეს და დღეს ძირითად ნაწილში ძალიან ბევრი გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი იქნებოდა გამარჯვებული რომ არა ეს 8%-ის მოპარვა მე არ გულისხმობ კიდევ ერთხელ ამ ეს არის მაყურებელმა უნდა იცოდეს რომ არის გაყალბების, კარუსელების, ჯანდაბების, მოსკიდვის, კრიმინალების თარეშის აი ამ უბედურების მიღმა დაწერილი უბრალოდ ფურცლების გადაკეთებით მიღებული 8% იქნებოდა პარლამენტში და იქნებოდა ყველა ძირითადი ჩვენ ოპოზიციური კანდიდატები მეორე ტური სადაც იქნებოდა პირველ ადგილზე. აბსოლუტურად შეიძლებოდა და ქართულ ოცნებას პარლამენტში სიით ეყოლებოდა -12 კანდიდატი. ეს ქართულ ოცნება აცხადებს, რომ ხალხმა ხმა მისცა ქართულ ოცნებას. თქვენ აცხადებთ, რომ არჩევნები გაყალბდა. არაპირებთ პარლამენტში შესვლას. ხმების დაცვას თუ გააგრძელებთ და საერთაშორისო ორგანიზაციებს თუ მიმართეთ, სათანადო ორგანიზაციებს თუ მიმართეთ საქართველოში, როგორ აპირებთ ამ ხმების დაცვას? პირველ რიგში ახლა ქართული ოცნება რას აცხადებს? ეს არის თაღლითების
და ყველამ კარგად ნახა კორუმპირებული ადამიანების ერთობა, კრიმინალების, რომლებიც გახდნენ რაცა უნდა, ეხლა კარგი ქუთაისელი, კარგი ადამიანები და თავის პირში ბევრი წარმატებული ადამიანი იყო კანდიდატი, მაგრამ ივანიშვილი უზრუნველყოფდა ამ ადამიანებისგან გამოიყვანა კარგი მორჩილი მონები, რომლებიც ხმას ვერ იღებენ ამ უბედურების გამო. სხვა შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ეს ადამიანები ყოველ შემთხვევაში მე როგორც ვიცნობდი, მაგრამ არჩევნებამდე და მანამდეც საკმაოდ ღირსეული ადამიანები იყვნენ და ყოველთვის უღირსობაზე ხმას იმაღლებდნენ ხოლმე. ეს დადუმებულები არიან და ღებულობენ ამას. ეხლა რაც შეეხება თვითონ არჩევნების შედეგებს, ამას ჩვენ არ ვამბობთ. ამას ამბობს სამართლიანი არჩევნები, ამას ამბობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, ამას ამბობს საია, რომელიც ამბობდა, რომ ეს იყო იმაზე უარესი არჩევნები, ვიდრე ჩატარდა 2018 წლის მეორე ტურში და საუბრობენ სწორედ იმაზე, რომ ეს არჩევნები აცდენილია ოქნებითაც, არათუ სხვა რამით შედეგებს. ჩვენ რაც შეეხება ბოიკოტს ამორჩეულმა დაგვიკეთა არა მანდატებისთვის ბრძოლა, არა რაღაც კომფორტისთვის, არამედ ჩვენი ამორჩეულის დაფეთა, რომელიც არის ძალიან გაბრაზებული, ვიბრძოლოთ თითოეული ხმისათვის. ჩვენ ვაპირებთ და რა თქმა უნდა, საჩივრებით პროცედურულად ამას მივყვებით ხტებით საერთაშორისო ორგანიზაციას, მაგრამ დიდი მოლოდინი რა თქმა უნდა არ აქვს, მაგრამ მივდივართ ნაბიჯ-ნაბიჯ იმისათვის, რომ ეს საჩივრები და ეს პროცედურები დავიცვათ, მაგრამ ამის იქით იქნება უკაცრესი პროტესტი. თქვენ უყურებთ, რომ ისე როგორც არასდროს არ არსებობს საქართველოში არც ერთი პატარა ოპოზიციური ჯგუფიც კი, მათ შორის ივანიშვილის ყოფილი პარტნიორები, მათ შორის ადამიანები, რომლებიც ფინანსდებოდნენ ქართული ოცნებიდან, რომლებიც ახალისებული იყვნენ ქართული ოცნებიდან, რომლებიც არ ამბობდეს, რომ არჩევნები გაყავდა, რომლებიც ამბობდეს, რომ ეს არჩევნები არის არალეგიტიმური და ყველა აბსოლუტურად გარდა ივანიშვილისა ითხოვს პატრიოტთა ალიანსს გულისხმობ, ქართულ მას გულისხმობ, თუნდაც პარტიის სახელი მარიამ ჯაშის და გედეონკო მხარის პარტია გია ჯორჯოლიანი ის ამბობს, რომ არჩევნები გაყავდა. დღეს ყველანი შეთანხმებული არის ეს არჩევნები და ის რაც ფურცელზე იწერებოდა, ნამდვილად არასახავს ამ არჩევნების შედეგებს. ქართულმა ოცნებამ უამრავი ფული დახარჯა, უამრავი იბრძოლა, მაგრამ მაინც ვერ მიაღწია. ქუთაისში პირწმინდა წააგო ეს არჩევნები ოპოზიციასთან, დამარცხდა და სწორედ ამიტომ დაიწყეს მერე ფურცლებზე ამის გაფორმება და წერის პირდაპირ მნიშვნელობით 2003 წელს გაიწყეს ესე. მას შემდეგ მე ნამდვილად არ მინახავს და თქვენს დიდი გამოცდილება აქვს ჟურნალისტური საქმიანობისა, ვერც ერთ დასკვნაში, ვერც ერთი ორგანიზაციის 2003 წლის შემდეგ ვერ ნახავთ, რომ პარალელურად დაფლა და რეალური ოქროების შედეგები აცდენილი იყოს იმისა, რაც ცესკომ გამოაქვეყნა. ეს არის კიდევ ერთხელ მსგავსება, ამის გადაყლაპას არავინ არ აპირებს და ბრძოლა იქნება ბოლომდე. ბრძოლა იქნება და ბიზინა ივანიშვილი ვერ გაუძლებს და მათ ამერწყვეტ, რომ ძალიან მალე ქართული ოცნება ეს მონების ერთობა ისე ჩამოიშლება, როგორც დაგიდარებიათ. პარლამენტს ექნება ლეგიტიმაცია, მაგრამ კანონპროექტებს რაბედიელის კონსტიტუციონალისტები ამბობენ, რომ საკანონმდებლო ცვლილებებს პარლამენტი ვეღარ მიიღებს. არა მარტო საკანონმდებლო ცვლილებებს, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ 150 კაციან პარლამენტში მხოლოდ 90 ადამიანი იქნება დაკომპლექტებული და თქვენ როგორც წარმოგიდგენიათ, ამ პარლამენტის მიერ არჩეული, სადაც ოპოზიცია საერთოდ არ არის, კომუნისტური პარტიის პირობებში არჩეული პრემიერ-მინისტრი ექნება რამე ლეგიტიმაცია, რომელიმე ქვეყნის მთავრობებთან მოლაპარაკების დროს, ან პარლამენტის თავმჯდომარეს რაიმე ფუნქცია ექნება, თუ ასე შემდეგ, ეს იქნება მონების რაღაც და პარლამენტი რა არის წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც გამოხატავს ამორჩეველთა ნებას და არჩევნების შედეგების მიერ წარმომადგენლების შესაბამის ორგანოს ეს ფუნქცია ქართული ამ პარლამენტის დაკარგული ექნება. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან ივანიშვილს მოუწევს ახალი არჩევნების დანიშვნა და რა თქმა უნდა ეს არჩევნები მათ ჩატარდეს ახალი ადმინისტრაციის პირობებში. შეუძლებელია აი ესეთი გამყალბებლები, სისხლის სამართლის დამნაშავეები, ატანტა თაღლითები და შარლატანები, როგორც არის ჟვანია, ცაცაშვილები და ეს ძმანი მისლი და დანი მათი ატარებდნენ ამ არჩევნებს. ეს არის წარმოუდგენელი. კიდევ ერთხელ ახალი ადმინისტრაციის პირობებში ჩვენ უნდა ჩავატაროთ ახალი სამართლიანი დემოკრატიული არჩევნები. ახალ არჩევნებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა კორონა პანდემიის პირობებში გაუძლებს ბატონო გიგა. და რატო ვერ გაუძლებს ახალ არჩევნებს? ხალხი ითხოვს სამართლიან არჩევნებს. და რა უნდა თქვა, ამიტომ უნდა დავუყაროთ თურქმენბას, ჩრდილოკორეას და ივანიშვილს ახლა იმის გამო, რომ რამდენი ფული დახარჯეს. ნახეთ, ლარი რა დღეშია 60 მილიონი დოლარი გაყიდა დღეს ეროვნულ ბანკმა და მან ჩამოიქცა ლარი. რატო? იმიტომ რომ აი ეს დღეის არჩევნები ქუთაის ზოდენა ფული დაჯდა, მაგალითად 5 საათიდან 8 საათამდე ამ ადამიანების მოსყიდვა
მოპოვება, ამოქმედების კრიმინალების მობილიზება და ეს და ამ ადამიანების სახეები ნახეთ. თითქოს გამარჯვებულები არიან და ჩამოტირით სახე რატომ ზუსტად იციან რომ წააგეს ეს არჩევნები, ზუსტად იციან რომ მიუხედავად ამდენი ფულის ხარჯვისა ქუთაისლებმა და ქართულმა ხალხმა მათ უარი უთხრა და ზუსტად იციან რომ მიუხედავად მათ არ აქვს ამ ქართული ხალხის ლეგიტიმაცია და ეს გაბრაზებული ხალხი ძალიან ღირსეულ პასუხს გაცემს და ტყუილად რომ ამ რომელიმე მერის სავარძელში შევა ამ დეპუტატის სავარძელში და იმპულს ამოიღებს და თითოეული თეთრი არამად შეერგება მათ და არავინ არ აპირებს. ბატონო და რა იქნება თუ ოპოზიცია ისე ბოლომდე დარჩებით ამ პოზიციაზე და არ შეხვალთ პარლამენტში? ეს გადაწყვეტილია, ეს უკვე ხელმოწერილია, კიდევ ერთხელ რომ ეს არის შეთანხმება, დარჩა ახლა ტექნიკური საკითხები, ყველა ტექნიკურად ყველა მოიცოდეს, ახლა გარდა იმისა, სიას თლიანად გაუქმებს ყველა ოპოზიცია, შეიძლება გაუქმდება, მხოლოდ დარჩება ის კანდიდატები, რომლებსაც თქვა მაგალითად 35 მანდატი ეგო ნაციონალურ მოძრაობას, 4 მანდატი სხვადასხვა, ეს ადამიანები დარჩებიან შევლენ პარლამენტში, დაწერილ განცხადებას და შესაბამისად ეს არის ძალიან მარტივი პროცედურა, ხოლო იურიდიულად ყველა პარტია შეუძლია ამ ადამიანების ზემოთ სია მარტივად გაუქმოს და გამოიწვიოს ადამიანები. ეს არის გარდაუვალი ფაქტი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ერთობა და კიდევ ერთხელ გამარჯვების ძალიან ნახევარი საქმე, იმიტომ რომ ესეთი ერთიანი ოპოზიციური სპექტრი, მათ შორის ადამიანები, რომელსაც არჩევნების წინ ჩვენ საუბრობდით და ყველა ელოდა რომ ივანიშვილის პარტნიორები შეიძლება ყოფილიყო პარლამენტში კოალიცია შეექმნათ ივანიშვილს და ეს ადამიანებიც კი აპროტესტებენ ამ არჩევნებს, ეს ადამიანებიც ბოიკოტს უცხადებენ მას და რატომ? იმიტომ რომ იმდენად გაუმოძღავი და ღორია ივანიშვილი და ქართული ოცნება ამ ადამიანებსაც საკუთარ პარტნიორებსაც მოპარახმები, იმიტომ რომ უჭირდა და აგებდა ამ არჩევნებს და ისინი დატოვა ბევრი პარლამენტის მიერ, ბევრს მანდატი წაართვა და ასე შემდეგ. ამ არჩევნებს არ აღიარებს არავინ. ჩვენ ახლა მუშაობთ საერთაშორისო პარტნიორებთან, დღეს მე რუსთანაც გვინდა შეხვედრა დეტალურად გავაცანი ეს ოქროები, სხვაობები, სხვადასხვა რაც წარმოუდგენელი იყო მათთვის და რა ზირესის მარშის ვერ წარმოედგინათ, რომ ესეთი რამე შეიძლება მოხდარიყო, დეტალურად ვაცნობთ, მუშაობთ ჩვენ პარტნიორებთან და რა თქმა უნდა, მე კარგად მახსოვს ორიად დამშვიდდებიან ამ წინასწარი განცხადებები 2003 წელს რიჩარდ მაისმა შევარდნაძესაც მიიღოცა არჩევნები და მე საერთაშორისო პარტნიორები ვის უჭერდნენ ვარდების რევოლუციის დროს ხას ყველამ კარგად ნახეთ და როგორ დამთავრდა ეგ ისტორია. ისეთივე განცხადება გააკეთეს მაგალითად ახლა უახლოეს პერიოდში, როდესაც არჩევნები ჩატარდა უზბეკეთში და წაიკითხეთ ის დასკვნა და 4 დღეში მთავრობას მოუწია არჩევნების გაუქმება და როგორ დამთავრდა ეგ ისტორია, ეგეც კარგად ნახეთ, ასე რომ ქართული ოცნება განცირულია, ამ კრიზისს ისინი ვერ გადალახავენ, იმიტომ რომ თქვენ კარგად უყურებთ, რომ ეს ფული, რომელიც უნდა მოხმარებოდა კორონავირუსით დაზარალებულ ადამიანებს და კორონავირუსით გადარიცხული თანხები სხვადასხვა კლინიკებში სწორედ იქიდან მოხმარდა ამ არჩევნებს, რომელიც უნდა მოხმარებოდა ეკონომიკის განვითარებას, ის ფული, რომელიც ზუსტად ამ კორონავირუსი აპელირებენ და ამბობენ, რომ ეს შეხვედრები და ეს აქციები ხელს შეუწყობს კიდევ უფრო მეტი ადამიანის დაინფიცირებას. მაგრამ აშპანტოს რომ მართავდნენ, რუბლებთან რო ის კონდათ გამართული ქართულ ოცნებას, ეს ფულს რო არ იგებდნენ, შავ ფულს გამოტანილს, მაშინ არ გადადიოდა არ ახსოვდათ ხო კორონა, როცა დაარბოდნენ, რა ქვია, ჯგოჯგო, არ ვიცი როგორ ხდებოდა და კარგად უყურებდა ამას საზოგადოება, მაშინ ეს კორონა არ ხდებოდა და არ ვრცელდებოდა და მარტო დღეიდან იწყებს გავრცელებას. არა, რა თქმა უნდა, არა, ეს არის მიზეზი და შიში. ეს არის კიდევ ერთხელ რაღაც ამოფარება კორონავირუსთან დაკავშირებით ქართულმა ოცნებამ ჩააგდო ესეც არის უმძიმესი სიტუაცია. თქვენ კარგად იცით რომ საავადმყოფოებში არც საუცხოელი საწოლია, არც სასუნთქი აპარატები არა, მიუხედავად ამ მატყურატი ღალატის განცხადებისა, ეს ფული რაც უნდა მოხმარებოდა კორონავირუსს ბლიარად მოხმარდა არჩევნებს, ასევე ის 10 მილიარდი რომელიც ესხა დაიყო ქართულმა ოცნებამ მთლიანად გაფლანგეს, შეჭამეს და დაახარჯეს აი ამ არჩევნებზე და ერთ-ერთი არა ბიუჯეტში დარჩენილი ეკონომიკას ებრძოლო, არსებს ბრძოლო. აქედან გამომდინარე ქართული ოცნება არის უმძიმეს სიტუაციაში კიდევ ერთხელ და აი კრიზის რომელიც შექმნილია დღეს ქვეყანაში ქართული ოცნება ვერ გაუძლებს. იმიტომ რომ გაერთიანებული ეს არის კიდევ ერთხელ თანამდებობრივი გეგმა, პერმანენტული პროტესტები, რა თქმა უნდა მუშაობა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან, მათთვის ინფორმაციის მიწოდება, რაც არჩევნებთან დაკავშირებით არსებობდა, ეს იქნება კომპლექსური ბრძოლა იმისათვის, შეუპოვარო ბრძოლა იმისათვის, რომ თითოეული ხმა იყოს დაცული და დამირწმუნდეს ეს ბრძოლა მივა ბოლომდე. იმიტომ რომ ქართული ოცნებაში
შემთხვევაში არიან შიშარა კორუმპირებული ადამიანები, რომლებიც ერთი მიზნით არიან გაერთიანებული და ჭირდება მეტი ფული მოიპარონ ბიუჯეტიდან და ამასაც ქართული ხალხი და უშვებს. და არც არავინ არ იცავს ამ ფულის მოპარვის საშუალებას, ახლა პრატეგონათ რომ მოიგებდნენ ამ არჩევნებს დაждდებოდნენ და დაიწყებენ ამ ფულის უკან ამოღებას. ნულას უკაცრავად ძალიან მალე მოუწევდა არც მანდატების დატოვებაც და შესაბამისად იმ ფულის უკან მოტანაც, რომელიც ახლა მოპარეს ქართულ ხალხს. ბატონო გიგა, ბოლო შეკითხვა მაქვს, განმეორებითი არჩევნებია დანიშნული და თქვენ გავიგეთ რომ არაპირებთ მონაწილეობას, მაგრამ თუ ხალხმა ქუთაისელებმა მოგცათ ხმა და საბოლოოდ გამოვიდა რომ თქვენ აგირჩიეს, ასეთ შემთხვევაში რა სიზამთ? მე მეორე ტურში არ ვაპირებ ჩვენ მონაწილეობას, ახლა ეს არის შეუძლებელი კიდევ ერთხელ და წარმოუდგენელი. ხო, მაგრამ არჩევნებში ხდება ორი კანდიდატი, მაგრამ ვინც არ უნდა მიცეს ხმა ამ პირობებში ადგება, მაგალითად ისევ ცაცაშვილი ამოიღებს ფურცლებს, ბეჭდიან ფურცლებს და აიღებს პასტას და უფრო მეც გეტყვით, აი ამ ოქნებზე დამავისდა. მე თქვა, არც ერთი ოპოზიციის შემასწორებელ ოქნებზე არც ერთი ოპოზიციის ხელმოწერა არ არის, ზოგადად საერთოდ არ არის, ზოგადად ხელითა განხორციელებულია ეს ხელმოწერები. ამოიღებს პასტა და ფურცელს და პირდაპირ ეთერში უყურებით. ჩვენ კომისიის დაუდგენელები როგორ წერდნენ ხელით და როგორ არ წერდნენ კომისიის წევრების მაგივრად ამას ადგებიან ამ ფურცელზე შეავსებენ აი ამ ოქნებს. ეს იქნება კიდევ ერთხელ ვამბობ, ფარსი ჩვენი ამოცანა არის დავიცვათ ეს ხმები. ეს ანიშნავს რომ მეორე ტურში უნდა გავიდეთ და აფერი არ შეიცვლება. არც მეორე ტური არაფერს არ წყვიტავს, იმიტომ რომ ივანიშვილი უკვე მოპარა ქართულ ხალხს არჩევნები, ჩვენი მთავარი მიზანია რომ დემოკრატია და ეს არჩევნები ისევ დაუბრუნოთ ქართულ ხალხს, დაუბრუნოთ წმენა რომ საარჩევნო უბნებთან ხელისუფლება შეიცვლება, როგორც შეიცვალა 2012 წელს. ეს არის უთავრესი ამოცანა, რომელსაც ოპოზიცია აი ამ ერთიანობით აუცილებლად მიაღწევს. ძალიან დიდი მადლობა ძალიან გამყავდებას რომ არც ერთი არ დარჩება დაუჟელი. არც ერთი არ დაჟება ძალიან წარეთ აგებენ პასუხს ამ სისხლის ამახის დანაშაულზე თითოეული მათგანი. თქვენთან ერთად დაველოდებით მოვლენების განვითარებას. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვების კითხვებს პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის მერობის კანდიდატი გიგა შუშანია პასუხობდა. სამედიცინო უზრუნველყოფისა და გამოძახებათა მართვის დეპარტამენტის უფროსის ამირან გოგი